მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება აი ეს ტარო ჩვენი ოქროსფერი ტარო ასე თემაზე მიმდინარე დღეებში. მიმდინარე დღეებს როგორ ხედავს ტარო თქვენთან მიმართებაში? Ნახოთ, ჩემო კარგებო. მიმდინარე დღეები და თქვენი პირადი ურთიერთობა. თქვენი პირადი ურთიერთობა და მიმდინარე დღეები, ნახოთ ერთი როგორ ჩანს. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არგანებს, არაფერს არ დაგიმალავთ. Პირადი ურთიერთობა თქვენ საყვარელ პიროვნებასთან ურთიერთობას როგორ ხედავს მიმდინარე დღეებში? ნახეთ, მიმდინარე დღეებში თქვენი ურთიერთობა თქვენი და მისი აქ თქვენ ჩანხართ სურვილით. Ძალიან დიდი სურვილი გაქვთ რომ მასთან კონდეთ, აი ესეთი ურთიერთობა როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ ახლა ეს პარტნიორი როგორ ჩანს, პარტნიორი რომელიც თქვენს გვერდზეა. Ამ პიროვნებას საერთოდ ზოგადად უნდა ძალიან ესეთი თავისუფალი ურთიერთობა არავითარი გასერიოზულებით და სხვადასხვაშორის რა გზნობითაც თქვენ ხართ, ხო? აი ეს არის მოდით ასე ვთქვათ, პიროვნულად დავახასიათოთ ეს არკანი და ეს მამაკაცი რომელიც არის გამოსახული ამ არკანზე. Ეს არის პიროვნება, შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც აქვს დიდი სურვილი, რომ აი თავისუფალ ურთიერთობაში იყოს ქალებთან და არა ქალთან. გესმით? ერთი ქალი, მეორე ქალი, მესამე ქალი, მეოთხე ქალი, ასე შემდეგ. სხვადასხვა ეს პიროვნება არის შეუმდგარი და თავის თავს ვერ აძლევს უფლებას, რომ დღეს სერიოზულად იფიქროს დაოჯახებაზე და რომელიმე ქალზე. თუმცა ამ პიროვნებას შეუძლია სიყვარული, მინდა გითხრათ, მაგრამ გასერიოზულება ურთიერთობის ამ ეტაპზე მისთვის არ მოიაზრება და არც უნდა გასერიოზულება. Შეიძლება ითქვას ეშინია სერიოზული ურთიერთობების, იმიტომ რომ არ შეუძლია პასუხის ოჯახის პასუხისმგებლობების აღება. ეს უკვე კარგი თვისებაა მისი. ნიადაგი მისი არ არის მყარი ნიადაგი, გესმით? ფინანსურად კარგად ვერ გზნობს თავს. აი რაღაც ისეთი არამყარი ნიადაგი, აი როგორც ქვიშა, ქვიშა ხო რაღაც ქვეშ გვეცლება, ხო ქვიშა რაღაც ისეთი და მყარი ნიადაგი მაინც მყარია, საფუძველი. მოკლედ ამ ადამიანს არ აქვს ეს. Არც ნიადაგი არ აქვს მყარი და არც სიბრძნე არ აქვს. Არც ფსიქოლოგიურად მომზადებული არ არის, რომ დაუჯახდეს დღეს. დღესდღეობით. Ახლა ნახეთ რა ხდება, რა შეეხება თქვენს განწყობას ამ პიროვნებასთან. თქვენ როგორ ხართ, იცით, აი თითქოს ღებულობთ აი ამ მოცემულობას, ამ პიროვნებას. უარს არცეუბნებით, აკვირდებით, მაგრამ თქვენ საკმაოდ ჭკვიანი ხართ, იცით, ღებულობთ და თან აკვირდებით კიდევაც, რას იზავს როგორ მოიმოქმედებს, რანაირას რა აქვს ჩანაფიქრი. Თქვენ არაფერი არ გამოგეპარებათ. უკვე იცით ის პიროვნება, რომ შეუმდგარი პიროვნება, რომ მისთვის მთავარია აი ესეთი გართობა და ესეთი თავისუფალი ურთიერთობა ქალთან. იმასაც ამჩნევთ, რომ არ არის ფსიქოლოგიურად გაზრდილი ადამიანი, არ არის ის სიბრძნეებით გამდიდრებული ცხოვრებისეული სიბრძნეებით, რაც არის საჭირო მამაკაცისთვის. ამასაც ამჩნევთ და იმასაც ამჩნევთ, რომ ნიადაგი არ აქვს ფინანსური და რო ითქვას ზურგი. მამაკაც ზურგი არ აქვს, აი რაღაცა ესეთი ფინანსური მატერიალური კეთილდღეობა არ უმაგრებს ზურგს. თქვენს მხარეს კი მოდის რაღაცა კარგი პერსპექტივა, აბა ნახეთ, ძალიან კარგი შეთავაზება თქვენსკენ. ისეთ დროს მოვა ეს შეთავაზება, ეს პერსპექტივა, რომ აი რა ვიცი, გამორკვევასაც ვერ მოასწრებთ. აბა ვნახოთ ერთი მიმდინარე კვირის დღეებში როგორ ხედავს ამ შემოთავაზებას თუ ამ პერსპექტივას. ვნახოთ სამყაროდან იშლება ჩვენი ლამაზი ოქროსფერი ტარო. მოდით კიდევ დაუბრუნდეთ აი ამ მაწვილს, ამ მამაკაცს თქვენთან მიმართებაში როგორ დგას. Thank you.
aise. Acțiuns activova, că bătăun apirone bidean modis plirte, moțoneba, isa, esa, gznobe bicac, s-a însumat și el, vara gata nairat mua ferhul, sta saciucari, mogart vatan gamogi, gzamutan, gata sa surveli, gata sitwebi, complimenti sahit, magra mev picro propru nabigis gadmot, mada upro saciucari. Moțonebis nișnat. Mise gznobebit chans, magram rogorc gitkharit, es gznobebi da es misi siqvaroli ar aris saimedo da ar aris sartsmuno am pirovnebisgan, es upro motamashe adamiani, es upro gznobebtan motamashe adamiani, sheileba tsdilobs rom tken shegaqvarot tavi da es mas mosons, es mas adzlierebs, magram sva ramis upro seriozuli am adamians arts sachvaleba aqs, arts neba arts nebisqopa. Roitqen ga serioz urtiertoba. Imitor ro rogorc gitkharit materialuri da finansuri mdgomareoba ara aqs aiset satanato doneze. Nakhet ekhla ra chans. Ak chans kidov erti sagetkhi rom am adamians energetikuli sisustebi chans. Energiebi ragats ver gznobs tavs satanadot კარგად ჯამრთელად შეიძლება რაღაცა ართმევდეს ენერგიას, ან მოსაწევი, ან ნარკოტიკი, ან ალკოჰოლიზმი, რაღაცა ართმევს ენერგიას აშკარად. ეს ადამიანი საჭიროებს შვიდივე ენერგეტიკული არხის გასუფთავებას, გაძლიერებას, მაგრამ ვინ ეთქვის ახლა მას ამას? ესე ხო არ ეთქვით, რომ აროში ქალბატონმა თქვა, რომ ეს არ დაიჯერებს მამაკაცებს არ ჯერათ, ხო? რაღაც ესეთი რაღაცა. აი ნახეთ, ესეთი ის არის. საჭიროებს ეს მამაკაცი რაღაც კურნალობას. Apa vnachot erti misgan, misi ganzqoba tkvens mimart. Tumtsa vtkvit ukve es, magram mains shegitkho. Misi ganzqoba, oho oho oho. Nakhet. Misi nabijebi pirdapir tavs ver ikavebs. Tavs ver ikavebs, es sheileba es tven er dges mogadget sakhshi, anda ukve mosula kidevats sheileba. Moklet, am adamianma იცის რომ აი ძალიან მოსწონხა, დარწმუნებულია თავის თავში და ასე შემდეგ. ვნახოთ რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას რომ გააセრიოზულოს ეს ურთიერთობა ერთი ვნახოთ. შემდეგ ვითხოთ რამდენად შეუძლია. ეს ყველაფერს ცდილობს ეს ადამიანი, ნახეთ, აწובה და აწובה თავის რაღაც აი ამ სექსუალურ მოთხოვნილებას რომ რამინაირად მიიყვანოს ბოლომდე თქვენთან და აისრულოს სურვილი, მაგრამ კიდევ გეუბნებით რომ ეს არის აი ამ სურვილით დაბრმავებული ადამიანი, მის მიღმა მის იქით. აკვე ამას აღარ უფიქრდება, რასთან იბრძვის, ვის ებრძვის და ვის ცხოვრებაში იჭრება. ეს არ აინტერესებს. უნდა და მორჩა უკაცრავად. უნდა და მორჩა. აი ამ გზით მიდის, ამ დასახული მიზნით მიდის და მოკლედ უნდა რომ აისრულოს აი ეს სურვილი. ეხლა ვნახოთ თქვენი მიდგომა. Თქვენი მიდგომა მის მიმართ როგორ გახართ? თქვენი მიდგომა მის მიმართ. Აქ ჩანს ემოციური გარღვევა. ნახეთ, ემოციური გარღვევა ცოტა არ იყოს თქვენ ბრაზდებით ამ პიროვნებაზე. იმიტომ ეს პიროვნება ცოტა არ იყოს ჯიუტია. თავი მოაქვს იმად, იმ მამაკაცად, რასაც არ წარმოადგენს გესმით? Ну რაღაცა არის მასში, აი ბუნებით, რომ არ უნდა აღიარება, რომ აი ესეთია. Გესმით და რაკნას ბუნებით არის იმპერატორი, მაგრამ საქმით და მისი ნაბიჯებით არის პატარა შეუმდგარი ბიჭი. ხო ხვდებით? Და აი მისი რაღაცა ესეთ ბაქიბუქობა და მისი იმპერატორული ასე ვთქვათ ხასიათი არაფრის მომცემი და არაფრის მომტანი თქვენთვის ცოტა არ იყოს გაღიზიანებთ და ბრძოლის შემართებას გაძლევთ, რომ რაღაცნაირად უარი უთხრათ, რაღაცნაირად მოიშოროთ თავიდან. Აბა ვნახოთ ერთი, მოკლედ ამ კვირაში რაღაცნაირად აი ესეთი სიტუაცია ამოვიდა. ვნახოთ აბა აი ეს პერსპექტივა, სიკეთის პერსპექტივა მაინტერესებს ერთი რასთან არის დაკავშირებული, ვნახოთ. სიკეთის პერსპექტივა ისევ და ისევ ამოვიდა, მოკლედ. აი როგორც წყალქვეშა დინება, ისე მიიღეთ აი ეს ბიჭის, ამ ბიჭისგან აი ეს შემოტევები, ეს ფლირტი, სიყვარული, რაღაცა ეს ხორციელი ჟინი და რაღაცა, ნუ კი ბატონო, თქვენი სურვილის თანახმად ამას მოიშორებთ, არ არის პრობლემა. მაგრამ ამას შეხედეთ, ნახეთ, რა მოდის თქვენკენ, ძალიან საინტერესო ამბავი. მოიჩქარის პირდაპირ, მოიჩქარის რაღაცა ძალიან მაგარი სიტუაცია. Მაგრამ ჯერ ეს უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. აი ეს ადამიანი, რომელიც იკავებს რაღაცა ნიშას თქვენ ცხოვრებაში, პირად საკითხებში. Როცა ამას გაუშვებთ, ხო, შემოვა კიდევაც აი ეს რაღაცა დიდი ბედნიერება. თითქოს აი ამ ბედნიერების შემოსვლას უშლის ხელს აი ეს სიტუაცია. აი ამ
ახალგაზრდა მამრის ყოფნა თქვენ ცხოვრებაში, უკაცრავად რომ აი ასე ვამბობ. Შემაწუხებელია მოკლედ აი ეს. Da, აი ეს კი პერსპექტივა, რომ რაღაცა კარგი პერსპექტივა მოდის, კარგი შანსი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც უცბად გამოჩნდება. Შეიძლება ეხლა ამ კვირაში აი ეს უცბად არ გამოჩნდეს, მაგრამ აი ამ კვირის გადასახედიდან რაღაცა უკვე მინიშნებები იქნება, შეიძლება სოციალურ ქსელში, შეიძლება გაიცნოთ სადღაც, ნუ რაღაც აი ასეთი რაღაცა იქნება ნამდვილად. Ეხლა რაც შეეხება კარიერას, მიმდინარე 7 დღეზე ვნახოთ. Მიმდინარე 7 დღეზე ვსაუბრობთ. Უახლოესი, აი ეს უკვე დაიწყო ხო, ეს კვირა დაიწყო. Და ვნახოთ აბა რა მოაქვს კიდევ ამ კვირას თქვენთვის. Რა მოაქვს ამ კვირას თქვენთვის, ნახოთ. Video აიტვირთება რედაქტირების გარეშე, ასე რომ მომიტევეთ თუ სადმე შემეშალა ან ენა დამებორკა ან რაღაცა, იმიტომ რომ დრო არ მაქვს იმდენი რომ რედაქტირება ჩავატარო, ამიტომ ეგრევე ავტვირთავ YouTube-ზე. Ხო, ესე იგი ნახეთ რა ჩანს ახლა კიდევ. Აი ეს ცუდი რაღაცები, რაც აქამდე თქვენ განერვიულებდათ, გადადის წარსულში. მარცხნივ არის. წარსულში გადადის, მიდის და ამის შემდეგ ჩანს თქვენი გაძლიერება ყველა მიმართულებით. თავს ბევრად კარგად იგრძნობთ, პოზიტიურად, წარმატებულად, ნუ რაღაცა შინაგანად იგრძნობთ, იცი? იცით რომ აი თითქოს მოდის თქვენკენ რაღაცა კარგი პალასა. Ai მაგარი, კარგი, პოზიტიური, ბედნიერი პალასა მოდის ყველა მიმართულებით. Სიყვარულში, კარიერაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით. Და ნახეთ გვერდით კიდევ რა არის. Ვისაც დაოჯახება უნდა, ვინც ახალ ურთიერთობაში შედის, ვინც კარიერულ განვითარების გზაზე დგას, აი ეს ორი არკანი არის მათთვის. Ну, амис мере უკვე აზრი აღარ აქვს, რომ გავაგრძელო კიდევ ტაროს გაშლა. Იმდენად ყველაფერი ჩანს უკვე ამაში. Უახლოვეს 7 დღეში ანუ მიმდინარე კვირა ჩანს აი ასეთი რაღაც რაღაცები, მოსაწყენი, მომაბეზრებელი სიტუაციები გადადის წარსულში და მის ადგილს იკავებს აი ეს. Თქვენ თავს გრძნობთ როგორც მაგი, სასწაულად როგორ გითხრათ, კმაყოფილი იქნებით და თავდაჯერებული იგრძნობთ თავს და გაძლიერებული მორალურად, ფსიქოლოგიურად და ეს ყველაფერი აისახება თქვენს ჯანმრთელობაზედაც, თქვენს საქმიანობაზედაც, რამდენადაც ჩვენი ტვინიდან იწყება ყველაფრის სათავე, ესმე ჩვენი წარმატების, ჩვენი ჯანმრთელობის, ჩვენი ბედნიერების, ჩვენი როგორ გითხრათ, ჩვენი სოციუმში, ჩვენი წარმატების და წინა პლანზე, აი რაღაც, აი როგორც მთავარი რგოლი რო ვიყოთ, მთავარი წამყვანები რო ვიყოთ, აი ყურადღების ცენტრში იქნებით, ამას ძალიან ძალიან შესამჩნევი იქნება ეს. Შესამჩნევი გესმით? Მაგი თქვენი ცხოვრების მაგი იქნება, თქვენი ცხოვრების რეჟისორი, შესანიშნავი სცენარისტი. Როგორც ჩანხართ აქ, თქვენ ხართ ძალიან გონიერი, ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც შეუძლია თქვას მკაფიო არა, როცა სათქმელია არა და თქვას მკაფიო კი, როცა სათქმელია კი. აი ესეთი პიროვნება ხართ თქვენ. Და ეს ორი არკანი. Შეგიძლიათ დაასკრინოთ მიმდინარე კვირის პროგნოზი. აი ასე ასეთი განწყობით გაატარებთ თქვენ მთელ კვირას. ასეთი წარმატებით, ასეთი განწყობით. Გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას და წარმატებულ კვირას, წარმატებულ 7 დღეს, კვირის 7 დღეს. Მოკლედ ასე შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, დააწკაპეთ მოწონებაზე, რამდენადაც ტაროსთვის აუცილებელი ასეთი გაცვლა გამოცვლით, რაღაცა ესეთი რიტუალი, თუ გინდათ ფულის გადახდა, თუ გინდათ მოწონება, დალაიქება, მადლობის თქმა, მოფერება, ნუ რაღაც აი ესე ენერგიების გაცვლა გამოცვლა ტაროსთვის აუცილებელია, რამდენადაც ენერგიებთან არის დაკავშირებული. თქვენ ახლა მიყურებთ, საითაც მიდის ჩვენი ენერგია, იქით მიდის, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. თქვენ გამოუშვით თქვენი ენერგია და თქვენი ფიქრები აქეთ, ტარომ წაიკითხა თქვენი აზრები, თქვენი ცხოვრების უახლოესი დღეების პროგნოზი და აი ამის სანაცვლოდ უნდა გამოხატოთ, ასე ვთქვათ, მოწონება. Ну, აი ასეთ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ გამოხატოთ მოწონება და ლაიქოთ ვიდეო.
Rachie, ca mat visat personalul at mugesuri bat taros kashla, șegidze damire cot hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami, vimeorab hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și șegidze at monzero, dami mesijot, ugat sravatrom asev čkarop, vinaitan estrebi. Ცოტარი იყოს ძალიან რაღაც სხვა საქმით ვიღავი დაკავებული და ვტვირთავდი ადრინდელ ვიდეოებს, ალბათ შეამჩნევდით კიდევაც და ახალი ვიდეოები არ ჩამიწერია და დღეს კი ვაპირებ რამდენიმე ახალ ვიდეოს ჩაწერას თქვენთვის. Აი ესე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. წარმატებული კვირა თქვენ და ღვთისმშეწევნა თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.